ხელოვნებად ცოდნე მარინე მიზანდარი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. ხალბატონო მარინე, მოგესალმებით, მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მოგესალმებით. ამ შეხვედრაზე ყველამ გაუზიერეთ ერთმანეთს საკუთარი სფეროს გამოცდილება და თქვენი სათქმელი რა იყო აქ, იმიტომ რომ ნახეთ ბოლო პერიოდში გამოწვევები, რის წინაშეც დგას კულტურული მემკვიდრეობის სფერო. ფაქტობრივად სპეციალისტების გარეშეა სფერო დარჩენილი, მუზეუმიდან ათავისუფლებენ თანამშრომლებს, კულტურული მემკვიდრეობის სააგენტო ფაქტობრივად უფუნქციოდ არის და ასევე ძეგლებთან დაკავშირებული პრობლემებია თბილისსა თუ რეგიონში. თქვენი მთავარი სათქმელი რა იყო? დიახ, ესე იგი ეს ჯერ სამუშაო პროცესია, ამიტომ ჯერჯერობით დოკუმენტის სახე არ მიუღია ამ ჩვენს წინადადებას, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მუშაობა დაიწყო. გამოწვევები კულტურული მემკვიდრეობის სფეროში, მე ამ სფეროში შევეხები, რადგანაც ძირითადად ამ სფეროში მიწევს მუშაობა. თუმცა ზოგადად კულტურის სფეროში გამოწვევა ძალიან ბევრი გვაქვს. მაგრამ კულტურული მემკვიდრეობის სფეროში ეს ძალიან თვალნათელი და ხილულია და ძალიან ძიმე პროცესების მოწმენი ვართ. ეს არის, რა ვიცი, მაგალითი, უამრავი შემიძლია მოგიყვანოთ მაგალითად, ძველ თბილისში ვდგავართ ახლა და ისტორიულ უბანში და აქ რამდენიმე წლის უკან დაიძრა ისტორიულ უბანში ჩანაცვლებისა და ისტორიული სახლების ჩანაცვლებისა და რეაბილიტაციის პროგრამა. აი წარმოიდგინეთ, თვით გზავნილი რამდენად დანაშაულებრივია, იმიტომ რომ როდესაც ადამიანს ეუბნები, რომ ისტორიულ უბანში უნდა ჩავანაცვლო სახლი, ფაქტობრივად მას უკვე განაწყობ განადგურებისკენ, ხო? და რეალურად ამ პროცესის მოწმენი ვართ ყოველდღე. თბილისის ქუჩებში რომ გაიაროთ, ყოველდღე ქრება ერთი სახლი მაინც, ანუ კარგავთ ამ უძვირფასეს კულტურულ მემკვიდრეობას და იმის ნაცვლად რომ ვიმუშავთ თქვა ძველი უბნების კონსერვაციის გეგმებზე, მათ სწორ განვითარებაზე, ფაქტობრივად ეს საქმიანობა შემოიფარგლება თების მოჭრით და აი ამ მართლაც ისტორიული ფასეული შენობების ჩანაცვლებით. მაგრამ ეს ერთი პრობლემაა, რა თქმა უნდა, გარდა ამისა გვაქვს, თქვენც ახსენეთ, მაგრამ გავიმეორებ, რომ ძალიან დიდი საფრთხე ემუქრება ზოგადად ჩვენს კულტურულ მემკვიდრეობას, მატერიალურსა და არამატერიალურს, რომელიც მინდა მაინც დავაზუსტო, რომ ჩვენი იდენტობის საფუძველია ყველგან. საქართველოს რეგიონებში გვაქვს ძალიან ძიმე ვითარება იმ სახელმწიფო უწყებებში, რომლებიც უნდა განაგებდნენ და მართავდნენ დარგს და უზრუნველყოფდნენ ამ დარგის, ამ კულტურული მემკვიდრეობის დაცვას. საქართველოში ფაქტობრივად დარგის ექსპერტი აღარ არის დარჩენილი. ყველა ის ადამიანი, მცოდნე, მკვლევარი იქნება თუ გამოცდილი მუშაკი კულტურული მემკვიდრეობის სფეროში მრავალი წლის გამოცდილებით, დარჩა ფაქტობრივად ამ სისტემის, სახელმწიფო სისტემის და უწყებების მიღმა. ანუ ფაქტობრივად დღეს ძალიან დიდ სისტემურ პრობლემასთანაც გვაქვს საქმე, იმიტომ რომ დარგის, ანუ მემკვიდრეობის დაცვის უზრუნველყოფა სახელმწიფოს მიერ ვეღარ ხერხდება, არ არის მონიტორინგის მექანიზმები სათანადო, არ არის გამჭვირვალობა ამ პროცესში. მაგალითად, მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლებს დაემუქრა, ხო, საფრთხე გახსოვთ, ყველამ ვიცით, გელათის ამბები, რამდენად რთულად წარიმართა, ვთქვათ, ის ძალიან იმ ძალიან ძიმე ზიანის აღმოფხვრის პროცესი, რომელიც მიადგა გელაც. ასევე ვთქვათ, არც ჯვარზე გვაქვს სახარბილო სიტუაცია, არც სვეტიცხოვლში, არც უშგულში, ანუ სოფლიო მემკვიდრეობის ძეგლები, რაც ასევე სახელმწიფო პასუხისგებლობაა და ფაქტობრივად ამ ძეგლების შესახებ ძალიან ცოტა, ამ ძეგლებზე მიმდინარე პროცესების შესახებ ძალიან ცოტა ინფორმაცია გვაქვს, ძალიან მწირი ინფორმაცია გვაქვს და ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, საჭიროება მეტი გამჭვირვალობის. მოკლედ, ბევრ მუზეუმებში, სამუზეუმო სისტემაში გვაქვს კიდევ კრიტიკული ვითარება, იმიტომ რომ ფაქტობრივად ჩვენი მუზეუმების უმდიდრესი კოლექციები ასევე დარჩა იმ მცველების, იმ გამოცდილი ადამიანების, ექსპერტების გარეშე, რომლებიც წლების მანძილზე ინახავდნენ და უვლიდნენ ამ კოლექციებს. და ესეც ძალიან დიდი საფრთხეა, რომელსაც ხშირად არ ვახსენებთ ხოლმე, მაგრამ ფაქტობრივად ჩვენი მუზეუმების უმდიდრესი კოლექციები დარჩენილია იმ ადამიანების გარეშე, რომელთაც ძალიან დიდი ცოდნა და გამოცდილება აქვს.
Ալբատոնը Մարինա, իրոգոր այս ախեպա, դիախ, այս պրոբլեմը բիրոգոր այս ախեպա դոկումենչի, ռոմոսասկույակ ուլտուրիս դեկլարածիա, մեզ միսրոմ ծինաս դարաշեգից լիատեղլամ դոկումենց է լապարակի մագրամ, թավար պրինցիպ է բզետումային Հատքոնդա վիմուշավ էպ ծագանգ է բոտրոմ, այս մեկանիզմը պիտ շեղթավազոտ, ասես շեղթանղթիտրոմ թիտոլ դարգզ է շետ գեպարաղաց էրթիանի, ասոտքատ թունդաց էրդ գվերդիանի, ասոտքատ ռոգորդքատ դարգիս մի մոխիլու ամ պորմաչի տկված իմ ոպոզիթյուր պոլիտիկուր պարտի եպ սրոմլեպից, դա իմ ադամիան եպ սրոմլեպից ապ իրև են պոլիտիկուր սարբիլզ է, մողաց էլ, բայց մի էց ոտեպ այս դոկումենտ էպի ասի դարգոբրիվի չաշլիտ, համոգ են է բուլի, մարդված ասոտպա դանիրգիլի, ծխոր է բաշիմ տորոմ, թավարի ես արի, ես արունը դարջը սիտկո իսա անրաղացա սիտկերի շետահմեպիս դոնեզ է։ Մագելթա ծեղա, չույնս դարգշի էրթերթի մեկանիզմի իսիքն է բոդարոմ, սախնցիպով թու հեբի իկնեպա մագալիթաց, ասև է դիտի պասել լոբագուակս կուլտորում են կուլտորում բիսախիտ, դա իխմար է բա մոսախլիովաս ադգիլոբրիվ թեմս թավիսի կուլտորում են կուլտորում են կուլտորում են կուլտորում են այխոս դելեգիրը բուլիվտքատ մոնիտորինգիս պունքցիա ռեգիոն էպսերո, ռեգիոն էպշի, թիտմարդրոլով բայշի ունդա գաչտես ուտուրհիմ եմ կույդրովիս մարդվիս դա մոնիտորինգիս ուջրետիխո, մեկանիզմի ռոմես դղես առարսել բ թավիդան ես է նաբիջ նաբիջ այամ միշնոլովանի միզնեպիս գանխործիել է չվենի առամատերիալուրի դա մատերիալուրի կուտուրույն մենք ադրովիս շենսանարչուն է բատ։ Կիտել դավամատ եմ դրով ձալիան դիդի սապտխի Կիտև էրդի դիդի սավտխի գախլովց մագալիթատ դամայությամիս խսենեպա, դիդի ինվրասրուկտուրուլի պրոյեկտեպի, ռոմլեպից մագալիթատ պակտոբրիված սպոբ են չույնս մատերիալուր դա առամատերիալուր կուլտուրուլն գարդը իմ իսարոմ թկատ զարյան դիդիզիանի միատգավ։ Հասաց ալբատ չերդեպա էրթիանի պոլիտիկա, խոմ ամտա ամպոլիտիկի շեմ ուշավեպա, շպարդ չարդուլ է ռոգործ միվ։ Սորի խետվա էրատքվա ունդա։ Դա ռոմ կիտխոտ կիտը այմ ծերլեպի, խելովնեպած սոտնեպի, մուսիկոսեպի, ռեջիսորեպի, ձալիան պարտո սպեկտրիս ծարմոմատգենլեպի իպնեն ամշեղ խոդրազ է, ռոգործ ույցի, դա դախլովիտ Ինդովորվ ձանլիան դեր ադամիան շեստ կեղա գուլի, չույնս կուլտուրուլ մենք ուդրով բազրով մել չույնի սապուծվելի է, չույնի էկոնոմիկ ուրի, սոցիալ ուրի կետիլ դղեովի սապուծվելի է, խոբոլոս դա բոլոս, այս արի ռազեց դգավարդ, այս արի չույնի սազիրկու էլի, դա մեմ գոնուկ էլ ադամիանց ինտերեսիարով, այս սազիրկու էլի արդա ինգրես, դա դացուլ իքնած